მოგესალმები ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენ დღეს გვაქვს კვირის მიმოხილვა, კვირის მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებთ პოლიტოლოგ სოსო მანჯავიძესთან ერთად. ბატონ სოსო, მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოგზანებისათვის. მოკლედ, ყოველ პარასკევს ჩვენი მაყურებელი ელოდება დიდი გულისყურით და გვაქვს წერილები ყოველ ჯერზე, როდის მოვა პარასკევი და თუ კი პარასკევის ეთერის სტუმარი თქვენ არ ხართ, ჩვენ ვღებულობთ ძალიან დიდ საყვედურს მაყურებლისგან. ბატონ სოსო, მნიშვნელოვანი კვირა იყო თუნდაც იმით, რომ საქართველოს ნაკრებმა ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია. რაღაცნაირად ერთ გაერთიანებული იყო საქართველო და ამან კიდევ არჩვენა, რომ ერთად მყოფ საქართველოს რამდენი რამ შეუძლია. გილოცავთ ამ წარმატებას საქართველოს ნაკრებმა. ძალიან საინტერესო სტატუსით წარდგით თქვენს, რა თქმა უნდა, ამ თემის. მაგრამ მოდით დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი წარმატებით, გამარჯვება, იმიტომ რომ წინ ძალიან ბევრი გამარჯვება უნდა მოვიპოვოთ ჩვენ და გამარჯვება უნდა მოვიპოვოთ მათ შორის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ყველაზე მძიმე საკითხი, რომელზეც თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ და ამ პრობლემაზე, ამ ტკივილზე. ამ კვირას 29-ში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე წარსდგება პარლამენტში სამშვიდობო პოლიტიკის გეგმით. ეს არის ხელისუფლების მომდევნო 4 წელი სამოქმედო გეგმა, როგორც ირკვევა. იქ დეტალურად არის საუბარი, როგორ უნდა მოხდეს მშვიდობიანად კონფლიქტის დარეგულირება. ეს არის იმ განცხადების გაგრძელება, რაც მან 26 მაის პარლამენტის შენობის წინ საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად თქვა. ბატონ სოსო, ამ განცხადებამდე, სანამ ჩვენ ამ მოვისმენთ ირაკლი კობახიძის გზავნილებს, საინტერესო განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა, ქალბატონმა ზახაროვამ, და პირდაპირ თქვა, რომ რუსეთის ინტერესში შედის საქართველოსთან ურთიერთობის ნორმალიზება და რუსეთი მზად არის იაროს ამ გზით, რასაც ჰქვია ნორმალური კეთილმეზობლური ურთიერთობა საქართველოსთან, და პირდაპირ განაცხადა, რომ მიესალმება რუსეთი საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს ინიციატივას აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთ-საქართველოს შორის. ახლა თქვენთან მინდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა დავსვა. თქვენი საინტერესოა თქვენი პასუხი, როგორ წარმოგიდგენიათ ამ ვითარებაში, როდესაც რუსეთს ოკუპირებული აქვს ტერიტორიები, აგერო ბაზებია გახსნილი, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა რუსეთთან? მე არ გამიგია საქართველოს ხელისუფლებისგან ინიციატივის შესახებ, რაზე ლაპარაკობს მარია ზახაროვა, არ ვიცი შესაბამისად, ანუ თუ რამე კულუარებში ხდება ეს ჩემთან ეს კითხვა არ არის, რა თქმა უნდა. ხო, არ ვიცი. რაც შეეხება თვითონ რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებას, ცხადია, ეს ყველაფერი ჩამოკიდებულია ჩვენს, ასე ვთქვათ, თვითაღიარებულ და რუსეთის მიერ ნაურუს და სირიის მიერ აღიარებულ რეგიონების სტატუსზე და იმაზე, როგორ რა ფორმით აღდგება ჩვენი უფლებები, მათ შორის, რა თქმა უნდა, იქიდან ტოლული ადამიანის უფლებები. ეხლა მე რადიკალურად ვემიჯნები, ასე ვთქვათ, როგორც იმ პოზიციას, რომ ახლა ჩვენ დავივიწყოთ აფხაზეთი და ცხინვალი და ისე დავუყაროთ ეს ურთიერთობები, ეს აღვადგინოთ ყველაფერი ამ ვითარებით, არსებული ვითარებით, ისევე კატეგორიულად ვემიჯნები იმ რადიკალურ მიდგომებს, როგორცაც ხშირად ხედავთ სოციალურ ქსელში. კერძოდ, ლაპარაკია იმაზე, რომ შოთ დავიბრუნო ტერიტორიები ადამიანების გარეშე. ხო, ბუნებრივია, ეს ადამიანები ცხოვრობენ და წინამდებობას გაგიწევენ. გარდა ამისა, ის მიდგომა, რომ ახლა ჩვენი ტერიტორიები, რასაც გვინდა, ის იმას ვიზამთ. Ну, ეს მიდგომა არის აბსოლუტურად, მოდი ასე ვთქვათ, ველური, ჯუნგლებში ყოფი ადამიანების მიდგომა, რომელსაც არ ესმით, რომ ჩვენ ცხოვრობთ ერთ დედამიწაზე. ამ დედამიწაზე ყველაფერი ურთიერთდაკავშირებულია და მით უმეტეს მოსაზღვრე რეგიონებია ურთიერთდაკავშირებული და მით უმეტეს, როდესაც დიდ სახელმწიფოებთან გაქვს საქმე, შენ შედარებით მცირე ზომის სახელმწიფო უნდა გაითვალისწინო მისი ინტერესები და მათ შორის ის, რომ იმ დიდ სახელმწიფოში არსებობენ სხვადასხვა ხალხები, რომელსაც გარკვეული სოლიდარული გზნობები აქვთ დაუშვათ იმ ხალხთან, რომელიც შენ ტერიტორიაზე ცხოვრობს. ეს მარტივია, რაც ამის შედეგები ჩვენ ნახეთ, როდესაც დაუშვათ მოხდა ის, რაც მოხდა აფხაზეთში, ხო, და ცხინვალშიც. ანუ
ჩილოკავკასიური ფაქტორი, რომელიც მიგმულია რუსულ ფაქტორზე და არა მარტო რუსულ ფაქტორზე, ხო კიდე აქ თურქეთის ფაქტორია, რომელიც ირანის ფაქტორია, დასავლეთზე რო აღარაფერი ვთქვა, ეს ყველაფერი თუ არ გაითვალისწინე და ისეთი მიდგომა გექნა, როგორიც ჰქონდა, ხო? Ну, მივიღებთ ისევ იგივე შედეგებს. ამიტომ ეს გაცილებით ახლა ეს გამოცდილება ხომ მივიღეთ. ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით უნდა მოხდეს ახალი პლატფორმის შემუშავება, რომელიც იქნება მისაღები აფხაზეთში, აფხაზებისთვის, ოსებისთვის და იქნება მათი უფლებები დაცული და ქვეკნებად გარანტიები. და ეს გარანტიები უნდა იყოს გამტკიცებული საკანონმდებლო დონეზე. მოლაპარაკების პროცესში და მოლაპარაკების პროცესში უნდა იყოს ჩართული, რა თქმა უნდა, კონფლიქტის ერთ-ერთი მთავარი აქტორი რუსეთის ფედერაცია, ხო? ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ აქ ფობიებით და პრობებით და ამით ასეთი რომელიც მივიდება გარედან, ხო? ამით ვერაფერს ვერ მივახცევთ. დაპირისპირების რუსეთის ფედერაციასთან დაპირისპირების რეჟიმი ჩვენი უსაფრთხოების პრობლემებს გაამწვავებს და ისეთ დონეზე გაამწვავებს, რომელსაც ჩვენ წარმოდგენა არ აქვს. იმიტომ რომ მექანიზმები ძალიან დიდია და მათ შორის რა თქმა უნდა მექანიზმი არის, ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი არის ჩვენი მოწმობა და უშუალოდ როგორც ვართ ჩამოყალიბებული, ხო? ვისაც ეს ამის უფრო ღრმად ჩახედვა უნდა მოუწოდოთ მას წაიკითხოს საქართველოს ისტორია. საქართველოს ისტორია. რაც ძალიან არ უყართ, რისაც აკითხოთ. ხო, და მე უფრო ცოტა მეტად მოეგება გონს და ნაკლებად ისვის ისეთ ლოზუნგებს, რომელიც დამანგრეველი და დამბობელია. ანუ როგორ შეიქმნა ერთიანი სახელმწიფო საქართველოს და როგორ დაიშალა, რა ფაქტორებმა იმუშავა და რა მეორეთ ბოლოში. მე როგორ მივიღეთ დამოუკიდებლები როგორ გახდით და როგორ კლავ ესე იგი დავიწყეთ დაშლა და ეხლა რა სტადიაში ვართ და როგორ შეიძლება ხელახლა განვითარდეს მოვლენები, ხო? აქედან გამომდინარე, ხო, აქ არაფერს შუაში კიდე ერთხელ ვიმეორებ, ახლა ზოგიერთები უყურებენ და ამას განიხილავენ საერთაშორისო სამართლის ნორმებით, აი, კაეროს ეს შეხედონ დინამიკას საზღურები საერთოდ ახლა არ არის უძრავი რამ. საზურები ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, თუ სახელმწიფო როცა არსებობს, სახელმწიფოს არსებობის ფორმა ერთ-ერთი მთავარი არის ომი. არ არსებობს მშვიდობა. და ეს ომი ანაცვლებს საზურებს. საზღვარი კი არ არის, ეს ფრონტია. დროებით ჩვენ გონია, რომ ეს საზღვარი მყარია, თორე მუდმივად ის ნაცვლდება. ამა თუ იმ ქვეყანაში ძალთა ბალანსის, ნუ ამ ქვეყნებს შორის ძალთა ბალანსის გათვალისწინებს. ზოგი ქვეყანა ძლიერდება, ზოგი ესე იგი სუსტდება, გარდა ამისა იქმნება ესე თქვათ ალიანსები და მათ შორის ელიტებს შორის მიდის მოლაპარაკებები და თუ ასე თუ ეს ელიტა მაგალითად არაადეკვატური ხდება ძალთა განლაგებასთან მიმართებაში, ნუ ის ელიტა უბავს თავის ქვეყანას. ეს გავითვალისწინოთ უნდა, ხო? პრაგმატულად უნდა მიუდგეთ საკითხს. ამავე დროს ეს პოპულიზმი, ანუ პოპულიზმი რა არის, როცა ხალხს აქვს ძალიან ბევრ შემთხვევაში ურაპატრიოტული განწყობები. ეს ურაპატრიოტული განწყობები როგორც ესე დესტრუქციული. იმიტომ რომ ურაპატრიოტული დაწყობები ყოველთვის მიდის მოწინააღმდეგე მხრის წინააღმდეგობაზე, იწყება კონფლიქტები და თუ ამ კონფლიქტებში როგორც წესი რეგულო ძიმე დაზიანებებს როგორც მეერეთ ჩვენ და გვაქვს პერსპექტივა ასე. კიდევ გამომდინარე ამ ურაპატრიოტიზმზე პარაზიტიზმი, როგორც ახასიათებს ზოგიერთ პოპულისტ პოლიტიკოს და მეტყოდეს თუ მოექცევა ხელისუფლებაში ყოფს კატასტროფა, ხო? ეს არის მიუღებელი მოვლენა. ამიტომ ჩვენ ყოველს უნდა ვცდილობდეთ, რომ აი ეს რეალობები ხალხის ყურამდე მივიყვანოთ. მივიტან, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ახლა ვიღაცეებისთვის, რაღაც განწყობები რო აქვთ, ხო იცით, საერთოდ რო არიან და პარალელურ განზომილებაში, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს მისთვის, ეს უნდა გაბატონდეს საზოგადოებრივ სივრცეში პრაგმატიზმი.
უნდა გავაგებინოთ, უნდა გაიგოს ხალხმა რაშია საქმე და რა საფრთხეები გვაქვს. და ეს საფრთხეები არის ძალიან მძიმე, ძალიან რთული. Да ძალიან რეალურიც. Да, რეალური რო არის ეს დაგუმტკიცა ჩვენ 30-მა წელიწადმა, ხო? მაგრამ მაინც ვერ გამოგვა კამფიდან ანალიზ საქმეც ამაშია. ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ერიდება ამაზე ლაპარაკს და ვინც იმიტომ რომ ახლა სიმართლის მთქმელსო ეს ცხენი შეკაზმული უნდა ყავდესო ან დაუშვათ მაღალი ჩექმები უნდა ეცვასო ხო გველებმა რო არ დაკბინონო ხო გასაგებია ვინც იგი. აი ეს ძალიან ძიმე რაღაცა და ჩვენ სულ მუდმივად ეგ ქონდა. აი ბოლო 33 წლის მანძილზე სულ ეგ პრობლემა ქონდა. თუმცა ეს ორგანულად გადმოყვა ჩვენ რაღაც ერთწოდებული ბრეჟნევის დროინდელი ნაციონალიზმის ეპოქი. ანუ როდესაც ესე იგი რაღაცნაირად ჩვენ რაღაც შევიმუშავეთ არაადეკვატური მიდგომები გეოპოლიტიკურ გარემოსთან დაკავშირებით და ქვეყნების განწყობებთან დაკავშირებით. ამას ხელს უწყობდა გარკვეული გეოპოლიტიკური ცენტრების ესე ვთქვათ სადაზვერვო პროპაგანდა. ეხლა სადავართ, ეხლა დავკონკრეტებთ. აფხაზეთის და ცხინვალის თემის, ესე იგი, დაძრა მთარი წერტილიდან შესაძლებელია მხოლოდ კეთილგანწყობილი დიალოგით. ეს ძალიან ბევრ ძალას არ უნდა. ისინი კავშირში არიან იგივე აფხაზეთთან, იგივე ცხინვალთან. მათ აქვთ ლობირების საშუალებები, მაგალითად იგივე რუსეთის, ჯერ რუსეთზე ულაპარაკობთ. რუსეთის ასე ვთქვათ, საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. აქ დიდი ფულიც არის, დიდი შესაძლებლობებიც არის, დიდი ელიტებია ეს, ხო? აი მაგალითად აიღოთ თათარსტანი. ხო? ეს არის სახელმწიფოში უზარმაზარი პოტენციალი აქვს ფინანსური და ასე შემდეგ. აიღო ციმოკავკასიის რესპუბლიკები, ხო? აიღო თიგიო დაუშვა ჩtildeo ოსეთი. უნებრივია ეს ლობირებს უსხვანაირად აქვს დაუშვა. უსხვა ინტერესები აქვს, ხო? და მათ აქვს დაუშვა პრეტენზიები კიდე გარკვეულ ჩვენ ტერიტორიებზე იქ რუკებს აკვირნებენ და ასე შემდეგ, ხო? ფაშიოს ეს ძალიან გააქტიურებს ბოლოს. ხო, ძალიან გააქტიურდა. ასევე გააქტიურდა ისეთი წერტილებს ააქტიურებენ, ზოგიერთ ჩვენი უღირსი უმსგავს მოღალატე თანამემამულის მეშვეობით, რომელსაც ჯერ არ ვასახელებ და მალე უნდა დავასახელოთ და ისინი სასტიკად უნდა იქნენ, ესე იგი, გაგიცხულები და დასჯილები, ვინც აღვივებს საქართველოს სეპარატიზმს. აუცილებლად. აბსოლუტურად წარმოუდგენელ რაღაცებს ხედავთ. ხო და აქტიური და პროაქტიური მოქმედებების გარეშე ეს სენი მოედება მე ასე ვქვია გარკვეულ ნაწილებს ჩვენი ქვეყნის და მე ისინიც უბედურდებიან და მთლიანად სახელმწიფოც უბედურდება და ამიტომ კეთილი ინებოს და ყურები გამოიფრიკონ და მიიღონ უკაცრესი ზომები მათ მიმართ. გარდა ამისა შესამუშავებელია რაღაცებზე პასუხები აქვს გასაცემი კითხვებზე, ხო? და საერთო ვისეული ნარატივია შესამუშავებელი. საქართველო არის ჩვენი საერთო, ქართული კულტურა არის ჩვენი გამაერთიანებელი, აქ ცხოვრობ ყველა ადამიანის, რომელიც არის თითოეულ ჩვენთაგანისთვის საამაყო, ხო? და ამისგან მოწყვეტა თითოეული რეგიონი იქნება თუ ხარე იქნება თუ ეთნიკური ჯგუფი იქნება, მათ ჩამოაქვეითებს, ესე იგი, ტომის მდგომარეობამდე. ეს უნდა გაითვალისწინო, რომელსაც არაფერი არ აქვს და იქნება მონა. ჩვენ ახლა ერთიანი მთელი საქართველო უნდა ვიბრძოდეთ იმისთვის, რომ მოვიპოვოთ სუვერენიტეტი მაქსიმალურად, რაც შესაძლებელია ამ სასტიკ და მართავ გარემოში, რაც ჩვენ გარშემო, ესე იგი, გვარტყავს. და ამიტომ, ესე იგი, ამიტომ აი ის საზოგადოებრივი აზრი უნდა ყალიბდებოდეს და ამაში სახელმწიფოს უდიდესი როლი აქვს. სწორედ ასე. და არ უნდა გვხედავდეთ ჩვენ ამ საშინელ გინების და აგრესიის კორიანტელს, რომელიც სხვადასხვა იმითი იფრქვება.
ჩვენ იმდენი მიღწევაგვაქვს და იმდენად შეგვიძლია მისაბაძი მაგალითი ვიღოთ, რომ ამაშიც მისაბაძი უნდა გავხდეთ. ჩვენ ვარ ძალიან ძველი, დიდი კულტურის მქონე ხალხი, ყველაზე ძველი მართლმადიდებლური სახელმწიფო და ჩვენ უნდა ვაძლევდეთ კეთილგანწყობის მაგალითებს, ჩვენ რა თქმა უნდა ზრუნვებაში კი არ უნდა გადაგვივიდეს. რა თქმა უნდა. მაგრამ კეთილგანწყობა საქართველოს უნდა ისწავლოს გინება, ლანძღვა და შიგნით უნდა გურეგულირებია ამბები, ხომ? ეს უნდა რაღაცნაირად კანონითაც თითოეული ადამიანის მითი, რა ქვია, აქტიურობითაც რაღაცნაირად ეს სისხლი უნდა გავხადოთ, რაც დაემგონა ჩვენ სოციალური ქსელი. ეი ყველა ასეთი უმსგავს უღირს ადამიანები ზიან იმ კლავიატურასთან და იგინებიან. იმის განცდაც აღარა აქვს, რომ მოგინებას პასუხი შეიძლება მოხვეს, ხო? იმიტომ რომ ისეა შედგენილი კანონმდებლობა, რომ მაგინებელი გამართლებულია, ასე ვთქვათ, და პასუხისმგონი გამტყუნებული. ეს ესე აღარ უნდა იყოს. როიგინებიან უშველი სიტყვებით, ესე იგი, და პასუხს არ აგებენ, უნდა აგონეს პასუხები, როგორც ილისწამებაზე, ისე გინებაზე, ლანძღვაზე, სახელმწიფო გადატრიალების მოწოდებაზე და სახელმწიფო გადატრიალების ცდელობაზე მით უმეტეს. ბოლო ორზეც ხედავთ, რომ არაღძრულა სისხლისება და პასუხი არც არავის არ უგია, იმიტომ რომ ბოლო ორივე ჯერ იყო ამ ქვეყანაში და ამოდენიმე თვის წინაც. უნდა აგო მიუხედავად იმისა, რა სიტყვის ამის შესახებ ევროკავშირის ელჩი. ან დაუშვათ ესე რა ქვია, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, კაცო, იმათმა ყველაფერი რაც მოდის დასავლეთიდან, კარგი კი არის, ზოგი კარგია და ზოგი ცუდია. ახლა ცუდია მაგალითად, როცა ვენეციის კომისია გვაძლევს ჩვენს რეკომენდაციას, რომ მამაკაცებმა არ ისე კი არ იყვნენ, კაცო, რა ქვია, როგორც მამაკაცი მამაკაცი, არამედ განიხილონ ერთმანეთი როგორც მეუღლეები შესაძლო. ეს დასკვნა, ეს წერილი მოვიდა ბატონსოსო, ძალიან შეეხეთ ამას, რომ მართლაც არ მჯეროდა, არაერთხელ ყოფილა ამ ეთერში ამაზე საუბარი, მაგრამ სადღაც მაინც უშვებდი იმას, რომ არ იყო ეს მოთხოვნა საქართველოსთან მიმართებაში, მაგრამ ვენეციის კომისია, რომელსაც ევალება რეკომენდაციის გაცემა, აღმოჩნდა, რომ ბრძანება მოქვცა ჩვენ და ავალა ხელისუფლებას, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს კანონი არ უნდა იყოს მიღებული და უნდა დააკანონოს ერთიანი სქესის ქორწინება. ერთიანი არა, ერთნაირი, დიახ, ერთნაირი ეს ადამიანების ქორწინების უფლება არ უნდა წაგვართვას ჩვენ ამ კანონმა ქართველებს. ამის რეკომენდაციას გვაქვს. გაუძლებს ამ რეკომენდაციას საქართველოს. რას გაუძლებს? არა, მიიღებთ ამ კანონს, მიიღებენ ამ კანონს, იმიტომ რომ ახლა რა მიიღო, რა გამოდის? რა გამოდის? ესე იგი, რომ ვენეციის კომისიამ გვირჩია, ჩვენ რეკომენდ გვივზანა, რომ კაცებს დაქორწინდით. ესე იგი, და ქალებს დაქორწინდა, ესე ქართველებს, ესე კი ესე გვიფრთხილდებიან, რომ ესე ქართველებს როგორ უნდა გათვალისწინებულა სიტყვას თუ როგორ წერია, უნდა გათვალისწინებული იყოს, რომ ქართველი ადამიანების უფლებად შექმნან ერთნაირ სქესიანი ოჯახებიო. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია ოჯახი რაც არის, ხო? ამას მოყვება კიდევ სხვა ვალდებულებები, რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა, ეს გაშვილება და ეს. მე ახლა ურჩევდი მათ რეკომენდაციას უწევ ვენეციის კომისიას, რომ თვითონ თავის კომისიის შიგნით, ესე იგი, არც ერთი მამაკაცი არ დარჩეს მამაკაცი მეუღლის გარეშე. რეკომენდაცია ჩვენ ხო გვაძლევთ, მათ ხო ჩვენ ვსიკეთებთ, ამიტომ დაქორწინდნენ თვითონ. ბატონო, არც ერთი დაუქორწინებელი ვენეციის კომისიის წევრი ერთნაირ სქესიანი ჩვენს გვერდით. დიახ. ნუ აი სხვა ხარ ავატყოფები არიან ახლა, წარმოიდგინეთ ახლა ადგნენ. ეს არ არის ბატონსოც, თქვენ ხა იუმორში განიხილავთ, მაგრამ იუმორში განიხილავთ, იუმორში განსახილველი საქართველოს უკრძალავს ის კომისია, რომელსაც არ აქვს უფლება, რომ გასცეს ბრძანება და რაღაც მოთხოვნები, მას აქვს რეკომენდაციის სახით არის ეს ორგანიზაცია შექმნილი და როგორც გავარკვი, არც ერთ სახელმწიფოსთან არ აქვს მას ამ ტონალობით საუბრის გამოცდილება. ეს არის საქართველოს და პირველად სწორედ ამ ნაწილში გამოიყენა ეს. არა, რეკომენდაციას. რეკომენდაცია სხვა არის, მაგრამ ეს ხო არ არის რეკომენდაცია? რაც მივიღეთ. ეხლა რეკომენდაცია ეს, რეკომენდაცია, მაგრამ რეკომენდაცია უნდა განიხილო მათი, ესე ფიქრობენ, რომ როგორ ბრძანება, იმიტომ რომ მათი მთელი ეს აგებულია როგორ, რომ ჩვენ ახან მოისწრაფი ევროპისაკენ, აქედან გამომდინარე ჩვენი რეკომენდაცია შენთვის უნდა იყოს შესასრულებლად აუცილებელი. და ასეც იყო. ჯანი ბუკიკიოს ვიზიტები არ გახსოვთ, რომ ეს რო განიხილა? ჯანი ბუკიკიო თქვა. გვით დაგვიბარა.
შეიძლება ხო ბუკიკიო დაგვიბარა ხო გვახსოვს რა როთმაც დაგვიბარა ბატონო ხო და ხო და ჯუკიკიო და ბუკიკიო რო იყო არ გახსოვთ და ან საერთოდ როგორ იყო აგებული სისტემა სისტემა იყო აგებული ისე რომ რასაც გეტყვიან იქიდან ამის შესახებ ესე იგი ამაზე კრიტიკული აზრის გამოთქმა ეს იყო როგორ ხა კრეხელობა იყო და ხო გახსოვს ბუკიკიოს როგორ ესე ბუკიკიოს იმას არიცავს შენ რეკომენდაციას არასრულებ ან შარლ მიშელი რო ჩამოვიდა გახსოვს შარლ მიშელის სახელობის ფრაქცია რო შექმნეს იქ იმათ რა ქვია კორზაიამ იმა როგორი ეს ვაშაძემ და შარლ მიშელი და რაღაცა გული სიმღერას დაწერეს გონი და რაღაც შარლ მიშელი და მეორე რო დააწყვეს იქ რა ქვია ნახევარმთვარის ფორმით რომ დადგნენ ესე იგი პრეზიდენტის სასახლეში გახსოვთ და ასე რომ დაადგნენ და შარლ მიშელის შეთანხმებას ხელი რომ მოაწერეს გახსოვთ ეგ გახსოვსია დიახ ხო და რა საოცარი სურათი იყო და პარტიის სურათი მადამ პრეზიდენტი რო იდგა იქ ბედნიერი სახით და ასე შემდეგ მაგრამ ეს ყველაფერი რა მოხდა ეს ყველაფერი ბულობულო გადაიხარშა ჯერეთი ხალხის განწყობა უკვე ხალხი მიხვდა რომ ესენი საერთოდ არ არიან საღაზრზე რაღაც ანუ განხიბლვა მოხდა განხიბლვა კარგი სიტყვაა და დავინახეთ უცბად ეს აბსოლუტური ესე იგი არაადეკვატური ადამიანები რომლებსაც ესე იგი გონიათ რომ უდიდესი ბედნიერება და სიკეთეა LGBT ესე იგი თემატიკას თუ შემოიტანენ საქართველოში ესე იგი, რომ ჩვენ ამით უნდა ვიყოთ გაბედნიერებულები და თუ ეს ამას არ შევიტყობთ, ესე იგი, ვიქნებით ველურები. აი, ბოლოს იქამდე მივიდა საქმე ახლა ეს ნუ წავიდა მე ამაზე, რა თქმა უნდა, ხალხის აგრესიულად განეწყო. უკვე ხელისუფლებამ დაიწყო უკვე ამაზე ლაპარაკი, ხო? გამოიყო ხალხის ძალა, რომელიც ესე იგი ხა საყვირივით იერიქონის საყვირივით ესე იგი ამ რაღაც ამ კედელს, იდიოტიზმის კედელს უნუტრიალებს და უყვირის ესე იგი. ხელისუფლებამაც დაუშვა ეს, რომ როდესაც მან 2016 წელს მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი, როგორ რაღაც მიიღო. ადია ხა მე ახსოვს რომ ალბათ როგორ დაუშვა ეგ მაგისტორიაზე ვისაუბრე მე ბატონ თემი მაისურაძესთან ერთად გუშინ ერი მედიაში გუშინ ოთხშაბათს ერი მედიაში დაწვილები და კი არ დაუშვა კაცო ეს ჩეულებრივი ზეწოლა რომელიც დაკავშირებულია ფინანსურ სანქციებთან პიროვნულ სანქციებთან რასაც ახლა აკეთებენ იმას პირდებოდნენ და ახლა შეიცვალა ეს გეოპოლიტიკური მდგომარეობაც ეს ხელისუფლებას უფრო მყარად გძნობს თავს და გარდა ამისა რადიკალიზაცია მოხდა. რადიკალიზაცია რა რადრე თუ ლავირების საშუალება ქონდა ხელისუფლებას ახლა ეს ნეობრივი არჩევანი შეიძლება დაუშვათ არ ყოფილიყო მისთვის ტრაგედია ბევრი წევრისთვის. დი. ხო, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ყოფნას სხვა პრივილეგიებს შობს და შეიძლება ნუ თქვა რომ ერთმა მითხრეს მათა შორის რომ რა მოხდა მივიღეთო და არ ვასრულებთო რა. აი ზუსტად ასე მეტყვი. ერთ-ერთმა ასე ვთქვათ, არც თუ ისე დაბლა მდგომა ადამიანმა, ხო, რა მოხდა, რა ვასრულებთო? კი ვთქვითო ამის ყოლებში და იმაში რა, მე გავაკეთეთო, არ ვაკეთებთ. მაგრამ ახლა უკვე ისინიც მიხვდნენ, რომ ესენი იღებენ, მაგრამ რაკეთებენ? აუბნებიან რაღაც ეს, მაგრამ ნუ ლავირებენ. გარდამის ამ უკრაინის ომმა და საერთოდ ზოგადად სოფლიოში მიმდინარე პროცესებმა რადიკალიზაცია გამოიწვია. მათ არ ჭირდებათ ახლა ეს ლავირებადი თავრობა. და გადაწყვიტეს ჩამოაგდონ. რო გადაწყვიტეს ჩამოაგდონ, ესეც მიხვდნენ, რომ ჩამოაგდებენ. ანუ ეს მთელი პროცესი იყო, იქ ბიზინა ივანიშვილის გაუკინეს ეს 2 მილიარდი. იქ და აგენტურა გააქტიურეს. იქ უთხრეს, რომ ახლა ის რა ქვია, გააგზავნეთ ისინი მუხალისეები. ჩაერთე ომში, ხო? მოახსოვს ის კალბატონი დეიდა რო ყავდათ იქ წინა, რომელიც იქ რა ქვია, ჭინკასავი დახტუნაობდა იმ კაბინეტში, ხო? ეს ინფორმაცია ხო გამოვიდა. Ну, ახლა ესეც მიხვდნენ, რომ მორჩა რა. ან და დაიკავონ პოზიცია, დაიკავეს ეს პოზიცია, რაც კარგია. კარგია, ხო? ვერჩა აქ ეგეთი ის მიდგომა, რომ იცი რა, ეგენი სად იყვნენ?
ჩვენ რომ ამას ვიზახთით. მაგას მე უნდა ვიზახთე პირველ რიგში, პირველი მე დამიჭირეს მაგ LGBT იმის რა ქვია, პირველი მარში მიხეილ სააკაშვილის დროს. Რომ ტარდებოდა 4 კაცი ვიყავით, ვინც გავაჩერეთ ისა. Და კიდე მართლმადიდებლობის შემოთა კავშირი მოყვებოდა, ისა და გადაუკეთეთ ჩვენ და დამიჭირეს მე და ესე იგი კლავი არ მომჭირეს, მაგრამ ესე იგი და დამაჯარინეს. ხო და მე ამათმა იჩივლეს იქა და ამას მე ვამაყობ იმით რომ ეს სიგიჟე ნუ გაჩეთ მე ახლა მოგეხსენებათ 12 წელს უკვე რა მასობრივი გამოსვლები იყო ეს ცნობილი და ასე შემდეგ. ანუ ახლა ეს ბუკი კი არის ნიტა კონვენციის კომისიაში. კი ბატონო. ახლა ვენეციის კომისიამ თავი გამოიჩინა ორი საოცარი ნიტი ოპუსით. ანუ ერთი ეს არის, ესე იგი, სრულიად წარმოუდგენელი წერილი გამოაგზავნეს ამ გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით, რომლის შინაარსი დაიყვანებოდა, რომ იცი რა, ხა ჩვენ არ გვინდა და არ მიიღოთ რა. არავითარ იურიდიული ქარაფერი არ იყო, ხო? Ну იქ ეწერა, რომ ნუ ახლა თქვენ თუ ამას მიიღებთ, ну დაგერხევათ რა, ესე ეწერა. იგივე არის ახლა ახლა კიდე იმასე, რომ ამას თუ მიიღებთ, ეს კენ ქორწინებას არ დაუშვებთ. Ну, а себе დაგერხევათ, ასე ჟარგონით რო ვილაპარაკოთ. ხლა, ну, რა უნდა თქვა ამაზე? Арафери. Дасагებია, რომ ну, ადამიანებს რაღაც რთული პრობლემები აქვს. ხლა ევროპაში არჩევნები რომ შედგა, ხო, მემარჯვენე ძალებმა გაიმყარეს პოზიციები დაუშვეთ ევროპარლამენტში, მაგრამ მეორე საკითხია, რომ საფრანგეთში და თავარი არის, აქ თვითონ ქვეყნებში რა მოხდება და ქვეყნებში ძალიან ძიმე რაღაცები ხდება. მაგალითად, საფრანგეთში ადამიანები არჩევნები რომ დანიშნა პატრიციონ მაკრონმა. იქ ისეთი რადიკალიზაცია წავიდა, რომ აკიტა პლანზე გაერთიანდა მთელი ეს, ასე ვთქვათ, ეს ვინც რეკომენდაციას გვიწევს ჩვენ, აი ისეთი ხალხი, იგი თამხარეს ნაციონალისტები გაერთიანდნენ უკვე. რა მოხდება, არავინ არ იცის. ახლა ვკითხულობ ფრანგულ პრესას და ნუ ძალიან ძიმე პროგნოზებია. ანუ ბარდალა მიიღებს ფრანგი ხალხის პარტიას. მაგრამ რა თქმა უნდა მიიღებს, მეორე მხრივ თვითონ ევროკავშირში ეს IPP, ანუ ეგრეთ წოდებული ევროპის სახალხო პარტია, ხო? ესე იგი, მათ ისეთ ძალებთან შეკრეს ალიანსი იმისთვის, რომ არ დაეთვალისწინებინათ ევროპელი ხალხების ნება, რომლებიც ესე იგი კიდე უფრო რადიკალურს გახდიან მის პოზიციას. და დანიშნეს ესე ურსულა ფონ დერ ლაიენი ახლა მოგესენებათ. ახლა დარბაზე დანიშნეს იმათ კიდე ნატოს გენერალური. ეს არის ომის პარტია. რასაც ომის პარტიას ეძახიან, აი ჩამოყალიბებული, რომელიც პირდაპირ უპირისპირდება ევროპელი ხალხის ნებას. აი პირდაპირ ამარჩევნებმა დაჩვენა ეს, ხო? და ეს გაგზელდება ეს პროცესი. გაგზელდება. ჩვენ უნდა გვინდოდეს რომ ევროპაში აი ეს აგენტურა უცხოური გავლენის აგენტები გამჭვირვალეები გახდნენ, რაც შეიძლება მალე მოხდება, აგერ ჩემი პროგნოზი ნახეთ, ჩაი ნახოთ, ეს მოხდება როგორ. ესე იგი, ძალიან გამწვავდება პროცესები ახლო აღმოსავლეთში. პრინციპში დაანონსებულია იქა საომარი. ძალიან გამწვავდება. ეს იქნება უმძიმესი ომი პრინციპში დაანონსებული. რა ევროკავშირისთვის პირველ რიგში და ევროკავშირისა და შეერთებულ შტატების შორის იქნება ძალიან დაძაბული პროცესების გამოწვევის ტრიგერი. ეს ერთი. შეერთებულ შტატებში ეს არჩევნები ახლა დღეს იქნება სამწუხაროდ მე დღეს მიდის ჩაწერა და ხვალ გავა. და არ ვიცით რა შედეგები იქნება ტრამპი ბაიდენის დებატების შედეგად, დებატების დროს. არ ვიცით ოცხალი გადარჩება თუ არა ბაიდენი, რომელზეც საუბრობენ, რომ რაღაცე, ესე იგი, რაღაც საოცარი ფსიქოდელიკური იმებით ნაყენებით კვებავენ მას იმისთვის, რომ ტვინის მუშაობის აქტივაცია გამოიწვიონ დებატების პროცესში. მაგრამ ახლა მეორე მხარეს დგას ტრამპი, რომელიმაც ახლა დაამარცხა იქ დებატებში, რა ქვია, ყველა თავისი მოწინააღმდეგე ყოველთვის დაამარცხა, მაგალითად ბოლოს დესანტისი და ეს სხვები კიდე ეს ევროპელი
მისი კონკურენტი, რესპუბლიკელი კონკურენტები და ნუ ცნობილია ტრამპი როგორც უძლეველი მოდებატე. Და აქეთ ამხარეს უდგას ეს ესე იგი ნახევარმხვდარი ბაიდენი და როგორ იქნება ესე იგი არ ვიცი ესე იგი ეს ამბავი და გამოუვა თუ არა დემოკრატიულ ადმინისტრაციას ბაიდენისგან შექმნას ახალი ფრანკენშტეინი გოლემი რა ანუ ეს ბაიდენი გავს ესე იგი ძალიან აიფო ხო გახსოვთ დოქტორი ფრანკენშტეინი ფილმი რო იყო კარგით ახლა რო გააცოცხლებენ და მერე იყო რო ჭამს ანუ გადაუცურეთ ბაიდენს არ ვიცი ესე კომედია ნუ ახლა ადამიანი მოდი მაგრამ აი ეს არის ეს არის ეცოდება მე ის ბაიდენი მე ხოთა შორის რომ დაცუნს როყობს რაღაცნაირად რაღაც ეს დემენციური ისინი როყობს და არას არასვენებენ თან რაღაცებით არის ესე იგი დამუხტული კარგი, ბატონო, სოსო, დაუბრუნდეთ თუ შეიძლება ნუ სალივანი და სალივანის საერთოდ კიდე სხვა თემაა ქართულ პოლიტიკაში მისი ჩართულობა. ამ ნაწილზეც მე ძალიან მინდა ერთი ეთერი მოვამზადო ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებთან მისი შეხვედრა დიახ, რომლის როგორც ჩანს ჩანაწერებიც არსებობს საინტერესო სტენოგრამებით. მაგრამ ბატონ სოსო, დაუბრუნდეთ ისევ კონფლიქტების თემას და ამ განცხადებას, რაც ჩვენ მივიღეთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, როდესაც საუბარია ამ კონფლიქტების დარეგულირებაზე, ჩვენ რო ყავს, ახლა თქვენ ახსენებდით მეხუთე ოპოზიციაზე საუბრობდით, მაგრამ ჩვენ ყავს ასევე ოპოზიცია. ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა, როგორც ამას თქვენი კოლეგები უწოდებენ მათ, რომლებიც თვლიან, რომ აი ამ კონფლიქტის დარეგულირება უნდა დაიწყოს აუცილებლად, მაგრამ მოლაპარაკებები უნდა აწარმოოს ამ შემთხვევაში დასავლეთმა. დასავლეთი რომელთან ან მიმართებაში ჩვენ ვიცით, რომ როგორი პოზიცია რუსეთს, რეალურად უკრაინის ტერიტორიაზე მიმდინარეობს შეერთებული შტატების და დასავლეთის ომი რუსეთის წინააღმდეგ. მეთანხმებით ამაში. დასავლეთის ჩართულობა ხა კონფლიქტის მონაწილე დარეგულირების ნაწილი და მოლაპარაკების მაგიდასთან რუსეთის პირისპირ დასავლელი ლიდერების ესე ვთქვათ დებატები ან საუბრები, მე მგონი რუსეთს კიდევ უფრო გააღიზიანებს ამ ნაწილში და ხომ არ ფიქრობთ თქვენ, როდესაც ჩინურ როლზე საუბრობთ ბატონ სოსო, რომ ჩინეთი რომელიც დაინტერესდა, რომელსაც აქ საქართველოსთან სტრატეგიული პარტნიორობა გვაქვს, ერთგვარად მოლაპარაკების მაგიდასთან მესამე მხარე იყოს ჩინეთი? ჩინეთთან დასავლეთი არ ლაპარაკებს, არც რუსეთთან არ ლაპარაკებს დასავლეთი და ეს ერთადერთი რა მიზანი, რაც აქვს ამ ოპოზიციის მიერ გაჟღერებულ ამ ნარატივს, არის ის, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდეს მოლაპარაკება. დიახ. თუ მოხდება მოლაპარაკება და პოზიციების შეჯერება. არა, მე ვგულისხმობ, ჩინეთი, რუსეთი, საქართველო. არა, ჩინეთი, რუსეთი, საქართველო გასაგებია, კი, და მე ოპოზიციას გულისხმობ, რომ ოპოზიციის ეს პოზიცია რომ დასავლეთი ჩაერთოს ამის დარეგულირებაში, ხო? ეს არის რა, გასაგებია დასავლეთი და ისე რა ქვია, რუსეთი და ჩინეთი აქ ვერ მოილაპარაკებენ, ხო? ვერანაირ შემთხვევაში, ვერავითარ შემთხვევაში. სინამდვილეში ამის უკან დგას მათი განზრახვა, ვერავითარ შემთხვევაში არ მოხდეს მოლაპარაკება. ეს არის ინსტრუქცია. რომ მოლაპარაკება რო შედგეს, მაშინ ტრობის მიზეზი რა გაიქნება? აი დაუშვათ დაგმაყოფილ და ორივე მხარე სამივე მხარე და იმითი რაც მოხდა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგა, აფხაზებს აქვს თავისი გარანტირებული ავტონომიური უფლებები, აქვს გარანტიები ამ ავტონომიის, აქვს დაუშვათ იმის გარანტიები ასევე, რომ მოხდება ეკონომიკური აღმავლობა, კერძოდ ინვესტიციების ჩადება, რომელშიც ისინი იქნებიან მხარე, რომელიც მიიღებს დივიდენდებს. ну წარმოვიდგინოთ ერთი წუთი იგივე ხდება ცხიმალთან დაკავშირებით, ხო? რომ ესე იგი მათ ეკნებათ მთელი რიგი პრეფერენციები და რა ამ შემთხვევაში რა ვითარება გვექნება? ვითარება გვექნება იმგვარი, რომ საქართველოს ეკონომიკა მოიმატებს მომენტალურად ესე იგი 20%-ით მინიმუმ, დაიწყება უკვე სტაბილური საქართველოს და უსაფრთხო საქართველოს გარემოში, რა თქმა უნდა, განხორციელდება ინვესტიციები, მათ შორის ჩინური ინვესტიციები. რუსეთთან მიმართებაში ჩვენ აღარ გვექნება უსაფრთხოების პრობლემები, ხო? და რა ამ შემთხვევაში ამის სანაცვლოდ ჩვენ რას ვაკეთებთ? რომ დემოკრატია რაღაც ბოდვებში ვართ, რომ სადღაც შევდივარ და რაც თავარია შესულა ამ შემთხვევაში სამხედრო პოლიტიკურ ალიანსში შესვლა უნდა იყოს გამორიცხული, იმიტომ რომ ეს ომს გამოიწვევს.
ომი ჩვენ განადგურებას გამოიწვევს. ახლა ვისაც ნატოს გულისთვის სიკვდილი უნდა, ხო? მოუწოდეთ სხვაგან, ესე იგი, განახორციელოს თავის განზრახვა. მე არავითარი ჩემი არ მემეტება ჩემი ქვეყანა, რომ გადაიქცეს ის უშუალოდ აღმოსავლეთ უკრაინას და დასავლეთში რა მოხდება, კიდე კაცმა არ იცის. Да, арт сирийствис мемეტება და арт ლიბანისტვის მემეტება და арт იმისთვის აგერ თელი სოფლიოს თვალწინ აი ამ მართლაც არაადეკვატურ ადამიანებს მინდა ცოტა გონზე მოვიდნენ რომ ჩვენ თელი სოფლიოს თვალწინ გენოციდი ჩატარდა ეგერ იმაში რა ქვია ღაზაში თელი სოფლიოს თვალწინ თელი ისლამური სამყარო ესე იგი უყურებდა როგორ უტარებდნენ გენოციდს ხო მანამდე რა მოხდა ეს იგილი რომ იგილმა რა გააკეთა, იეზიდები რომ ამოწყვიტა, სირიელი ქრისტიანები რომ ამოწყვიტეს, ვინმე თავებს რო აჭრიდნენ? ვინმე პასუხია, გო? თუ ვინმე ეს რა ქვია, რა უბედურება ეს კადრები მაქვს, რა სიცილი გადაეყინება, გო? აფხაზეთში რა ხდებოდა? ან დაუშვათ რა ხდებოდა იგივე დაუშვათ, რავი, რომელი ერაყში, ლივიაში ეს მსოფლიო მიიღო ბატონო. რა მიიღო ძალა, ეგ არის კანონია, ეს ჩვენ ადამიანებს გვაქვს ილუზია, ცხვარიც არ იყოს ზოგიერთის გულისხმობ, რომ რაღაცა უსაფრთხოებაში არის კაცო. არ არის ეს როგორც კი შენ რაღაც აი თვალისწინებ რეალობებს, აი პატრონი კი არ არის დედამიწაზე, კი არ არის იგი პატრონებს, ხო თავს კი არ მოიკლავს შენი გულისთვის ვინმე. ეს არის სისულები, ამიტომ ჩვენ გვაქვს შანსები რომ აი განვითარდეთ და გავერთიანდეთ და ქვეყანა შევქმნათ მართლაც სამაგალითო. მათ შორის მაგალითად იმის გამო რომ ჩვენ ძალიან გამოჩენილი ხალხი ვართ, მოდი ასე ვთქვით. აი გამოჩ რას ნიშნავს, იცით, აი ნებისმიერ აი რატო იბრძვიან, რატო გვებრძვიან ჩვენო და უშუალოდ რაღაცა წარმატებულ ადამიანებს რატო იბრძვიან აქ. დააგვირდით რომ რავინმე გამოჩნდება და ერთში ასე პოლიტიკურ სიდემილეში გახდებიან ხოლმე, ხო? აი ესე ნაცები დაუშვათ, რომ აი რაღაცა ვუდუ, ტალახაძე განლანძღეს, ის განლანძღეს, ის ყველაზე ცუდი საქმე გაუკეთეს ამ ახალგაზრდა ფეხბურთელს, რომ აშუაში ეჯერეთ, თამაშობს, კონდეს თავისი სიმპათია ანტიპატია, ვის რა შეაინტერესებს, ხო, ითამაშოს ფეხბურთი. ან ის ჩართეს რაღაც სისულელეებში, ხო, მაგრამ და მეორე იგაში ვითომ რეპრესირებული იყო. ახლა ესე იგი, როცა უპრეზიდენტო რაღაც წარმატებას მივახციეთ, ეხლაც კი აჩერდებიან, წარმოიდგინეთ, ხო? ანუ ეს ბოროტების მანქანაა ჩართული. რატო? იმიტომ რომ ნებისმიერი ასეთი წარმატება და მით უმეტეს ასეთი ამდენი წარმატებები რაც ჩვენ გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ვართ ერთი ესე იგი, რა ვიცი, 3 მილიონი ნახევარი ადამიანი ცხოვრობს და ანე კიდე ეკონომიკურად, კიდე დემოგრაფიულად რა უმძიმესი პრობლემები გვაქვს, ხო? სპორტში ჩართულია მაქსიმუმ 15-20%, როცა გერმანიაში 80-90%-ია ჩართული. მაგალითად, ხო? და სულ 20-25000 სპორტსმენზე 200000 თან რამდენი ათასი ნარკომანი მოდის. ამის მიუხედავად, ესე იგი, რაგში ესე იგი რატო არ მიიღებენ ექსეულში იმაზე ვარ გაბრაზებული, ხო, ჩვენ რაგბისტები. Ну, უსერიოზულესი ისე ისაკავს ლომები. ფეხბურთში აგერ მოგა ხო, აღარ ვილაპარაკებ არაფერს. იმაში, რა ქვია, წყალბურთში, კალათბურთში. წარმოვიდგინეთ, კომედია არ არის რა, როგორი ის NBA-ში 6 დღის თამაშობს ჩვენი კალათბურთელი. მერე ისა, რა ქვია, ეგერ ის დვალიშვილი, ეგერ ის არის ოქტაგონზე, აგერ თოფურია ჩემპიონია, ძიუდოისტების ხანე ის ხდება ჩემპიონი ხა. იაპონელების მერე ჩვენ ვართ და ფრანგები და ჩვენ და იაპონელები ვართ და იაპონიაში ესე იგი ტატამზე, ანუ იაპონიაში ვარჯიშობს სამი იმდენი, ორი იმდენი მაინც ძიუდოში, ვიდრე ჩვენ ვართ კლიანად. რაღაცი კიდე უფრო მეტი ფსაჯი ყავს იმას, რა ქვია, უფრო მეტი ფსაჯი ყავს ეგერ ინგლისს და იგინდა ირლანდიასაც, ხო, და ჩვენთან რაღაცი ვარჯიშობს. ხო? და ასე შემდეგ, ახლა სპორტსმენები რო ვილაპარაკოთ, ერთხელ პოლონეთში ვიყავი, კრინიცაში იმაზე, რა ქვია, ეკონომიკური ფორუმი იყო ადგილობრივი თვითმმართველობათან, აი ვილაპარაკე, ხო, ჩვენები როგორც წესი გამოდიოდნენ ისე რა.
აქვს ჩვენ აი ჩვენი მაიმუნები ვართ და მალე გავხდები თქვენნაირები და ზოგიერთი ჩვენ ანუ ჯერ არა ვარ თქვენნაირი, მაგრამ მალე გავხდები და მე მქონდა რამდენიმე გამოსვლა იქ რამდენიმე წელი დავდიოდი და ვესაუბრე ახლა პოლონელებს მაშინ ზუსტად ჩვენი რაგბისტები ეთამაშებოდნენ ახალ ზელანდიას, არა დაუდეს ლელო. Ну мере კი წააგეს, მაგრამ ახალ ზელანდიას ნაში. ხო და ამ პოლონელებს დაუწყე ლაპარაკი, რომ როგორ უნდა მოგბაძონ ჩვენო მიაღწიონ რაღაც რაღაც წარმატებას, იმიტომ ახლა 40 მილიონია ეს პოლონეთი და გაიგეთ პოლონელი ოლიმპიური ჩემპიონი არ. ან რაღაცა წარმოგეს მე. ხო და და ისე და გაიხსენეს მერე, მეუხედავთ ის ხანარი განწყობა, გაიხსენეს მერე ყიფიანი, გაიხსენეს ეს ჩვენი სპორტსმენები, მე არ მახსოვს და იმდენი სხვათა შორის, ხო? მერე ეს ერთი გამოვიდა, რანაირად ახერხებთ თქვენო, ეს რანაირად თუ ახლა საქართველოს დემოგრაფია ვიცითო ჩვენო ახლა ძალიან ცოტა უამრავი ტოლვილი და ეს რანაირად ახერხებთ ან რაგბი ან ისა. მე ვუთხარი ჩვენ მეთქი ისეთ სახეობებზე გამომახვილეთ ყურადღება, რომლის დაფინანსებაც შეგვიძლია თქო, იმიტომ რომ არა გვაქვს ბიუჯეტი სადარი ახლა. ხო. ანუ ეს ისე ცნობისთვის და მოკლედ დიდი ამბავი იყო და დიდი კაში და ასე შემდეგ რა. ისეთ მოგვაძებ ბატონო თქო. ესეც უნდა ესეც სწორიც არის. ესეც უნდა ხო, აბა დამისახელეთ 3 მილიონი ნახევრიანი ქვეყანა, რომელსაც თან სადავართ ახლა ხო? ამდენი ჩემპიონი ყავს და ამდენი ყველაფრის ექსპერტი გადასვეს. ექსპერტებზე აღარ ვაბარებ ხო? ყველაფრის ექსპერტი. ამდენი თან ჩემპიონი და ისა სად იმყოფება თან? ეს რო იყოს დაუშვათ შუაგულ ევროპაში სხვა საკითხია და სადა აკეთობი, იგიტომი, აკეთი იგიდან ეს რუსები აკეთან ხო? ხო, ისტორიული დაპირისპირება. ამიტომ ჩვენ ეს რო გვაქვს რატომ მოვყევი რომ ეს ჩვენ გვიცავს? ფოთაშურის. ამდენი ცოდნე ადამიანი, ამდენი გამოჩენილია და ადაპტირებული. იქ სხვადასხვა ელიტებში არიან კიდე ძალიან ბევრი ჩვენ მომღერალი, მხატვარი. ისინი მართალია იქ ახლა ზაში ერთმანეთსაც ეჭუბებიან, მაგრამ ამავე დროს რაღაცნაირად ეს ეპური ხალხი ბევრი ყავს ჩვენ და კარგია ეს რა. გვაქვს ამიტომ შანსები, იგივე რუსეთშიც მაგალითად, ხო, მიუხედავად იმისა, ქართული გავლენები იქ შემცირდა. მაგრამ მაინც საკმაოდ საგრძნობია, ესეც გამოსაყენებელია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ საქართველო დამშვიდდეს, დაწყნარდეს, გაერთიანდეს და განვითარდეს. და ეს ერთმანეთის ჭამა დროებით როგორ ბატონო შეწყვიტა, მაგრამ ჩინეთის როლზე მინდა ძალიან თქვენი პოზიცია, აი ჩინეთის ჩინეთი აპირებს როგორც ირკვევა, შემოვიდეს უკვე ეკონომიკური კუთხითაც და მათ შორის საუბარია იმაზე, რომ აი ეს ქართული ბანკები, რომელიც საზოგადოებას ჩვენ მიგვეჩნია, რომ TBC ბანკი, საქართველოს ბანკი, ეს არის ქართული ბანკი, არც ერთ შემთხვევაში არც ერთი არ არის ქართული ბანკი. რა თქმა უნდა, ჩინეთი ამ ბანკებს ანაცვლებს საქართველოსში ჩინეთში. ჩინეთი შემოდის საბანკო სისტემით. რამდენად დაუშვებს ის დიდი მოთამაშები აქ ჩინურ ბანკს, რომელიც 3-4%-ით აპირებს სამომხმარებლო სესხის გაცემას საზოგადოებას, როგორც ირკვევა ეს ბატონო სოსო, არ ვიცი ეს რამდენად შეიძლება სიმართლე არის, მაგრამ თქვენ უფრო განაგრძობთ ალბათ ამ თემას. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ სოციალურ ქსელს როცა გადავავლებ, თუ არ ძალიან ბევრი წერდა, რომ აი ეს დაბალ 3%-იანი სესხი თუ 4%-იანი სამომხმარებლო სესხი, როცა არის 15-16%, ეს ბევრ ემიგრაციაში წასული ხალხის დაბრუნებასაც კი შეუწყობს ხელს, ეკონომიკურ განვითარებასაც შეუწყობს. აი ეს რო გავშალოთ, ეს თემა არის სულ. სამომხმარებლო სესხი არ იქნება კაცო მარტო, მარტო რა, მარტო სამომხმარებლო სესხი. არა, საერთოდ ზოგადად საბანკო სისტემა სამომხმარებლოზე იყო აქ აქცენტი სოციალურ ქსელში, მე რაც ნახე გაკეთებული ყურადღება. ჩვენი მიზანი უნდა იყოს არა სამომხმარებლო სესხების დაბალ პროცენტიანი სამომხმარებლო სესხი, რაც კარგია. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა უამრავი ადამიანია სავალო ორმოში. არამედ ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და ინვესტირება ისეთ სფეროებში, რომლის განვითარების საშუალება ჩვენ გვაქვს. ახლა ზოგიერთები ისეთი შექმნეს, რა ქვია, საზოგადოებრივი აზრი აქვს, თითქოს ჩვენ არც რესურსები გვაქვს და არც სამუშაო ადგილების შექმნა შეგვიძლია. ტყუილია ეს. ტყუილია ეს, აბსოლუტური ტყუილია. ის ეს სამუშაო ადგილები არ იქნება, იქნება გამომდინარე, რომ ფული არის ძვირი და ცოტა.
ის სტანდარტი, რომლითაც უდგებიან ჩვენი ბანკები და ის პოლიტიკა, დაფინანსების პოლიტიკა, მრეწველობის დაფინანსების პოლიტიკა გამორიცხავს აქ რაიმე ტიპის წარმოებების შექმნას და ანდა დაუშვათ მონგებიანი საწარმოების შექმნას. ზოგიერთს გონია, რომ ეს მრეწველობა მაინც და მაინც არის ის, რაც იყო დაუშვათ საბჭოთა კავშირის დროს. ის ვეღარ აღდგება, სამწუხაროდ ბევრი რაღაცა ვეღარ აღდგება. შეგახსენებთ, რომ საქართველოში ესე იგი საქართველოში უამრავი სამრეწველო საწარმო იყო, იყო ძალიან უსერიოზულესი სოფლის მეურნეობა. აი მაგალითად ასოცი ახლა ზეპირ ასოცი ქარხანა იყო ჩაის გადამამუშავებელი. ამას ჰქონდა თავისი დარგები. ანუ თავისი ველითა დარგები, რომელიც ვითარდებოდა, იყო იქ მეაბრეშუმეობა, მაგალითად, ხო? იყო იქ მაგალითად 12 მილიონი ღერი ბამბუკს ვაწარმოებდით ჩვენ და ვაგზავნიდით დაუშვათ საბჭოთა კავშირის ბაზარზე. წარმოიდგინეთ 12 მილიონს. ხო? ჩაის ინდუსტრია დაუშვათ და მისი გვერდითა ესე დარგები, იყო მაგალითად ისინი, რა ქვია, ჩაის საკრეფი მანქანების ქარხანა, მაგალითად, რომელიც 70 ქვეყანაში აგზავნიდა თავის პროდუქციას. მიკროჩარხების ისინი იყო კაცო, მიკროჩარხებს ვაწარმოებდით და რა უამრავ რაღაცას ვაწარმოებდით, აი მაგალითად ნიონი რო იყო, ხო? აი რო იწებოდა ეს მიკროსქემების ინდუსტრიის დასაწყისში, ერთ-ერთი წამყვანი იყო მსოფლიოში. ის რო განვითარებულიყო და არ დაგვენგრია და არ გადაგვექცია რა ერთად, ხო? და განვითარებულიყო ესეც, ხო? ახლა გვექნებოდა სხვა დონის, ეს კაი ამას გავანებოთ. ეხლა არის საშუალება დაუშვათ ძალიან ბევრი ინოვაციური იდეა იმ შემთხვევაში თუ ფული იქნება. ესე ვთქვათ, ანუ დაფინანსება იქნება არა ყაჩაღური და არამტრული. და ეს ჩაის პრობლემა იმაზე რომ მოყევი, სპეციალურად ჩამოვიდნენ და დაანგრიეს. აი ეს ეგრეთ წოდებული მარტინ ბაუერები და ესენი და ეგ იყო დარგის განადგურებისთვის გადადგმული ნაბიჯი. რატომ? დარამატო ამ დარგის ძალიან ბევრი საქმე, რომელიც იყო ექსპორტზე ორიენტირებული. იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს ეკონომიკური კვლელობა ქვია ამას, პერკინსს აქვს წელი მაგალითად, ეგ ეკონომიკური კვლევის აღწერება. მეჩაიეობა ნუ ისე მაგალითად სპეციალურად განადგურდა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს კავშირი იყო, გარკვეული კავშირი იყო, უშოთ დანარჩენ საბჭოთა კავშირთან, ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებთან და არ მომხდარიყო ეკონომიკური, ესე ვთქვათ, რეინტეგრაცია იმ კავშირების, რომელიც იყო. და ეს 150.000 ჰექტარზე დათესე, ესე იგი, რომელიც შერჩეული იქნა, წარმოიდგინე, როდის გაკეთებული, შესავლილი ჯიშები, ყველაფერი, ჩაი და ციტრუსები, რომ დასავლეთ საქართველოში, ხო? ის გაოხდა და გააავერანეს. მიუხედავად გაღატაკებული მოსახლეობა და გაქცეული და ეს გადავიდა თურქეთში. მოთხოვნილება ხო დარჩა და ეს პლანტაციები გადავიდა თურქეთში და აზერბაიჯანმაც კი გააშენა პლანტაციები და დღეს აზერბაიჯანულ ჩაის ძირითადად რო იწოდებს და თურქულს. აი ახლა ხო ამაზე დიდი მტრობა, ამაზე ვინმე პასუხი აგო? ეს არის პირდაპირ სამშობლოს ღალატი. და ეს ერთი მაგალითია, თუმცა მრავალ მილიარდიანი ზარალი მივერეთ თუ მიზანმიმართულადაა ჩვენი მოსაგაღატაკება. იგივე საუბარი მოქმედებების დაწყება აფხაზეთში, ხო? ესეც პროვოცირებული იყო ცხადია. დამაჟი მუშაობდა სპეცსამსახურები. სრულად კონკრეტული ყურები ჩანს, ესე ვთქვათ. დღესაც ესე იგი თითოეული გამოსვლა, რომელიც არის დაკავშირებული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ან დაუშვათ ახალი კერების გაჩენასთან დაკავშირებით, იმის უკანა სპეცსამსახურებიდან და ის ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ, უმკაცრესი მეთოდებით, აი ხო მე არ დავინანებდი არანაირ კანონით გათვალისწინებულ ზოგი იტყვის ახლა გაუთვალისწინებს, მაგრამ მე ამას ვემიჩნევი ზომას ამ ადამიანების გასანეიტრალებლად, იმიტომ რომ მათ ესეთ უპასუხისგებლო და გამყიდველ ხროყინს, ესე ვთქვათ, ხო, მოყვება უამრავი ადამიანის სხვებლი, რაც მოხდა ჩვენთან, რაც მოხდა აფხაზეთში. აი ეს უნდა გავითვალისწინოთ და ზოგიერთს კიდე, ვინც რაღაც სეპარატისტულ და რაღაც ასეთი იდიოტურ ნარატივს ავრცელებს,
ეს არ ეხება მარტო დასავლეთს, აღმოსავლეთს. რა ჯგუფია ეს ბატონო სოსო, თქვენ უკვე მეორე ჯერ ახსენეთ ამ თემას, რომ ვიღაცა აღებს საფრანგეთის ამერიკულად სეპარატიზმს. კი, სხვადასხვა სპეცსამსახურების დაფინანსებული ჯგუფები, მაგას წერდი რომ 2013 წელს თუ გახსოვთ საქართველოს პოლიტიკური გზაჯვარედინი, ის სტატია ერთი დამოიღო რეზონანსიდან, მაშინ ვწერდი რას გააკეთებდა და უშვათ ამ სეპარატიზმი. ბერკეტებია ეს, შანტაჟის ბერკეტებია ეს. ეს ადამიანები არიან, რომელიც რომელთა მეშვეობითაც ჩვენ გვაშანტაჟებენ. აა, ამას არ გააკეთებ, აი, ამას გაგიაქტიურებ. ეს მეზი. ხო. ამიტომ ძალიან ეფექტური, ძალიან კაცრი ხისტი მოქმედებებია საჭირო. წავა ხელისუფლება ხისტ მოქმედებაზე ბატონო სოსო, აი, დაპირისპირებების მიზნზე წავა. თქვენ ამბობთ, რომ ამას თუ არ გააკეთებ, ამას გავაკეთებ. საპასუხო რეაქცია უფრო მწვავე იქნება, ხო, ასე გვემუქრებიან. ამის ფონზე და ამ ზეწოლის და მუქარის მიუხედავად თქვენ როგორ ფიქრობთ წავა ხისტ პოზიციაზე ხელისუფლება? ხელისუფლების ხისტ პოზიციაზე წასვლა ხელისუფლებას ყოველთვის უნდა ნებისმიერს. ოღონ მას აღაძლევენ ამის ანუ ხისტ პოზიციაზე წასვლის წასვლა დაკავშირებულია გარკვეულ შედეგებთან და ამის როცა დადგება იმის გადაწყვეტილების საკითხი რა შედეგები დაგვიდგება და რომელი უფრო ანუ მიზანშეწონილობა, აი მაშინ უნდა გადაწყდეს და რისკიც აქ რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა. ხო, მაგალითად გიორგი ბრწყინვალე დიდხანს პლატონ იოსელიანი წერს ამის შესახებ და უშუალოდ თქო მას ჰქონდა წყაროები, როგორ რამდენს ცდილობდა გიორგი ბრწყინვალე რომ მოერჯულებინა ის თავადები და ის აზნაურები, რომლებსაც კონტაქტები ჰქონდათ ილხანებთან, იმასთან ვთქვი, ну машинერ მონღოლებთან რა. აი რანელ მონღოლებთან, ირანში გაბატონებულ მონღოლურ არის იმასთან. არა, თავრო ხელისუფლება. და როგორ ამდენი ხანი იწვალა ამასთან დაკავშირებით და ბოლოს ესე იგი მოგხსენებათ, რისიც დაამთავრა, ხო? არა, ეს წლების განმავლობაში მიდიოდა. ანალოგიური სიტუაცია ახლაც. Ну, ეს ამათ ვერ გადააჩვევა ხოლმე. გუბას ვინ გადააჩვევს გუბაზობას? Ну, ანუ ის ისტორია სპირალია, თქვენ ამას ამტკიცებთ. კაცი იძახთა ჯალალედინია, გარდველებო, აბოლეო, ჯალალედინია, თბილისში ჯალალედინია და მიშაზე იძახა. გამოდის მერე ესე იგი და იძახის რომ ახლა ეგ არის ყველაზე პრინციპო პოლიტიკოსი, ნუ პოლიტიკოსი კიდე ალბათ ისეთი ფრაზა არის, მაგრამ ადამიანი უსწრებს შალვას, თქვენ წარმოიდგინეთ შალვა ნათელაშვილსაც კი უსწრებს ამ მომენტში. შალვა ნათელაშვილი გამოვიდა მაგალითად ეხლა დაწერა რომ ხვიჩა ყვარაცხელიას მოუწოდებ ნაკლები იფიქროსო დაზღვევის თანხაზეო ტრამვის შემთხვევაშიო და ითამაშოს. წარმოიდგინე ეს კიდე ცალკე თემაა. სრულიად საქართველოს გინება დაიმსახურა. რაც ძალიან დიდი ნიჭია. ნიჭიერია, ეს არის ნიჭიერი კაცი. და ეს ნიჭიერების გამო მიიწვიეს ესე იგი შეერთებულ შტატებში და ესე იგი ისინი ხო კიდე უფრო ნიჭიერები არიან და გამონიჭნენ საერთოდ და გვიმზადებენ ახალ პოლიტიკურ რეალობას, ესე ვთქვათ. და რა იქნება ეს ახალი პოლიტიკური რეალობა? ეს იქნება სალომე ზურაბიშვილის ჩართულობით. იგივე სალომე იქნება დასავლეთში ხომ მიყვნენ, ხა გაფორმდა იქ ერთგვარი ქარტია, მემორანდუმი ექვს პოლიტიკური პარტიის. ქართული ქარტია, ანუ ქარტი. ეს არის დასავლეთში ხელმოწერილი ქარტია და ეს არის ანალოგი იმისა რა ქარტიასაც მოაწერეს ხელი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. რა იქნება ბატონ სოსო, როგორ ფიქრობ და აი ამის სათავე არის თუ არა ლიდერი იქნება თუ არა სალომე ზურაბიშვილი? სალომე დიადი და ბუმბერაზე რო ეს ცნობილია. ეს რა თქმა უნდა ცნობილია. ხო და აქედან გამომდინარე მას ელანდება როგორ ჩანს ეს ნაპოლეონის ეს კიპტრა, ეს ისე ქვია გვირგვინი. ნუ კომედია ახლა ეს ქალი საერთოდ ნუ აბსოლუტურად სრულად შეურაცხყოფილი ქალი წარმოუდგენელი ამბიციებითა და საერთოდ მე-19 საუკუნის ბოლოს დელი ჩამოყალიბებული წარმოდგენები საერთოდ მენშევიკური რაღაცი სრული აბსოლუტურად წარმოუდგენელი არსებობა და ახლა ეს რომ კიდე სხვა წარმოიდგინეს რომ ეს შეიძლება გახდეს ლიდერი, ეს კიდე ცალკე კომედია, ეს გვარამია და ისე ხაზარაძე. Ну აი, ну აქ აგრაზია საერთოდ საუბარია.
შეუძლებელი რაღაცებია. ხდებით ბატონს ისო რა ამდენად რთული იქნება 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნები, აი რა სცენაზეც ახალ თქვენ საუბრობთ, სწორედ იქიდან მივდივართ რომ ეს იქნება რთული არა ურთულესი არჩევნები. Ну ახლა ვინც გადატრიალებას გეგმავს? გეგმავენ ფიქრობ? რა თქმა უნდა, ას ფიქრობ თვითონ ამბობენ და ვერას ფიქრობ. ფიქრობში შეიძლება არ ამბობენ ისინი ამას, ისინი ამბობენ რომ ჩვენ არავითარ გადატრიალებისთვის არ ემზადებით, ვემზადებით არჩევნების მომენტს. ვინ ემზადება არჩევნებს წინასწარ ეძახიან გაყალბებულიაო და აბა რის ემზადებიან? თუ გაყალბებულია წინასწარ ხო იძახიან გააყალბებს? ანუ თუ ჩვენ არ მოვარ გაყალბებულიაო. ეს არის ნეორეგა რევოლუციური სცენარი. ხალხი იძახის რომ მე თუ არ ამერჩევ გაყალბებულია. ანუ მე გამრევლუციას აკლობირებს შეერთებული შტატები. ხო ღიად თქვა ელჩმა ამ განცხადებას. ღიად თქვა კაცო, ქართველი ხალხი არის ეს, გვარამი არის ქართველი ხალხი. კი ბატონო. ხაზარაზე გვარამია და სხვები, ნუ ეს პანოპტიკუმი. აი ეგენი არის ქართველი ხალხი. ჩვენთვის თქვენ ხალხი არ ახართ. ნახეთ იგივე გითხრა დღეს ახლა ჩვენ რომ საუბრობთ ნატოს ახალმა გენერალურმა მდივანმა თქვენ მას ომის პარტია უწოდეთ ბატონსო აი ის არის ომის პარტიაო ღელავს საქართველოს გზაზე ევროკავშირისკენ იმედი მაქვს რომ საქართველო ევროკავშირის გზაზე დაბრუნდება ანუ ის ამბობს რომ ჩვენ გადაუხვიეთ ევროკავშირის გზას ჩვენ უარს ვამბობთ ნატოზე და ჩვენი პოლიტიკით ჩვენი ქმედებით ხელისუფლებაზე აქ რა თქმა უნდა საუბარი ვირჩევ სხვა სტრატეგიულ პარტნიორს, ეს არის ჩინეთი და ჩინეთი სახით რუსეთი. ახლა ესეც ხო არის ერთგვარი წინას არჩევნოდ იმის თქმა, რომ ესენი მხარს უჭერენ სწორედ იმ რადიკალურ ძალებს, იმ ომის პარტიის მხარდამჭერებს, რომლებსაც ლობირებენ ამ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, რაცო რაზეა ლაპარაკი, რუტე ღელავს. კარგი თქვა, რუტე ღელავს. რუტე ღელავს ახლა ამაზე შეხო ჩვენ ხომდა ღელავდეთ არა, რომ რუტე აღელდა. ახლა ეს რუტე საერთოდ ცნობილია რომ ჰოლანდია მას ჰქონდა შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან სხვათა შორის დღეს უსურვებ მათ რომ ხშირად შეხვდნენ ერთად ნახეთ რა თქვა ბატონ სოსო საქართველოს პრეზიდენტთან ჰქონდა მცირედი შეხვედრა ის შესანიშნავი ლიდერია მაგრამ ვერ შეძლო მან ვეტო ევროპარლამენტის მიერ დაძლეულ იქნა ანუ ვეტო რომელიც მან დაძლეულ იქნა და მან ვერ შეძლო იდეის ბოლომდე მიტანა მაგრამ რუტე არის აბსოლუტურად ლოგიცოდეთ რომ მე რას ვთქვი რუტე დააწინაურეს იმ დროს როცა ჰოლანდიაში გამარჯვა მემარჯვენე ულტრა მემარჯვენე ძალებმა და რუტე მათთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი ისევე როგორც ხო ურსულა ფონ დერ ლაიენმა გერმანულ არმიას ისეთი ზარალი მეაყენა, მგონი ოპერაცია ბაგრატიონის დროს არ მოუყენებიათ. ესე იგი საერთოდ დაშალა და დაანადგურა მოსკო და საერთოდ გერდა ოდიოზური ფიგურა გერმანიაში. აი რო ვიცოდეთ რაშიც არის საქმე რა, აი ცნობისთვის. ხო ესენი ესე იგი ფაქტურად რა გამოდის, რომ ნაციონალური სახელმწიფოები წინააღმდეგობაში არიან მოსული ევრობიუროკრატიასთან. ამ ევრომართველობასთან, ანუ ევროკავშირთან, ახლა ზოგიერთები ჩვენ უკვე დანაშაულებენ ანტიევროპული მასში. პირიქით მე ვარ მომხრე კი არა, მიყვარს ევროპა ნაციონალური სახელმწიფოების, სადაც შესაძლოა ჩამოყალიბდეს დემოკრატიის ის ფორმები, რომელიც მისაღებია ჩვენთვის. და არა ეს რაღაცა მონსტრი გაერთიანება, რომელიც საერთოდ ყველაფერს არის თან თვითონაც არ არის ეს არის უფრო დამოუკიდებელი გერმანია თვით ამერიკის შეერთებული შტატების იმითა დაკომპლექტებული მთლიანად მართავენ ისინი და საერთოდ სრულ ბოდვებში და აბსურდებშია და ეს ინტეგრაცია და კულტურული და უშუალოდ კულტურული მიზიდულობა ევროპის რომელიც არსებობს ხო ბუნებრივია მისი კულტურული ღირებ მისი დიდი კულტურის მისი დიდი მეცნიერების ტექნოლოგიების და ისტორიის გამო ხო ჩვენ ხო უდიდეს პარტიებს ვცემთ ამაზე ვარ ხო დიდი წილი აქვს ჩვენ ჩამოყალიბებაში ევროპულ კულტურას ამას დაეპატრონენ ეს რულად შეშლილი ადამიანები რომლებიც რაღაც გენდერულ თეორიებს ავრცელებენ და რაღაც სიგიჟეებს კარნახობენ აგერ ვენეციის კომისიის მეშვეობით ჩამოყალიბეს რაღაც ინსტიტუციები აბსოლუტურად კორუმპირებული აბსოლუტურად ჩვენ ვერ წარმოდგენა არა გვაქვს იმ დონის კორუფცია არის გესმის ეს არის როგორც საბჭოთა კავშირი იყო თავის დროზე ბოლოს მისი არსებობის რომ გადაიქცა სრულ როგორ თქო მარაზმად ის კომუნისტური იდეოლოგია ხო გახსოვს
Այն պրոցեսի ուար տեղաց է։ Այս ուստատ իստո դարպադա ու եղարդապերջը շեցուարես, մի ուղերոտ իմիսա։ Ուզարմազար ռեսուրսերի կոնդատ, ուզարմազար ծարմու ուտգեն էլ ռեսուրսերի կոնդատ, կոնդատ խոյլադը դիտիշե իարախելով, սոպլիոշի, ոտ արմով իտգինոտ, խոյլադը դիտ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 ի
და გვაქვს საქმე როგორ თქვა საფრანგეთისაც თხოვნებულმა მეფე ლუდოვიკო მე-16-ემ და იგივეა ზუსტად ევროკავშირში. ზუსტად ერთ-ერთი მიდის პროცესი და იმედი მაქვს რომ ევროპელი ხალხები რომლებსაც უდიდესი პატივისცემა გვაქვს ჩვენ და არა ისეთი ცალფეხზე რომ უნდა თამაში რაღაცა დგომა და გონიათ რომ ამავისთვის დიდ პატივისცემს ვინმე იღირსეული ადამიანი ამ ჭირს მოიცილება მშვიდობიანად და ჩვენ გვექნება ძალიან კარგი ურთიერთობები ევროპელ ხალხებთან. აი ეს არის ჩვენი პოზიცია. ვისაც ეს რაღაც გონია რომ რუსულია ანუ ერთ-ერთი ისაა რომ ეს რა ქვია რუსეთთან გვინდა იმიტომ ურთიერთობა ჩვენ ვიყოთ კარგად და ასე ევროპასთან გვინდა ურთიერთობა იქიდან გამომდინარე რომ არ გვინდა რაღაც სიგიჟეების თავს მოხვევა და ასევე ჩვენი კეთილდღეობა გვინდა. ვისაც ეს ესე იგი რაღაც უფრო ვიღაცა გონია, ნუ იმან ინკურნალოს, ინკურნალ ხონში ადგილებს გაუკეთებ მე. დაგიკავშირდნენ თამთა, ესე იგი და შენ მაქვს ესე იგი კავშირები გამოვიყენებ ესე იგი. ჩემს გავლენებს და მოვაწყობ. კი ბატონო, ნახოთ ბატონს ისო ვინ გამოგვეხმარება. არც ერთ ლუქსში. კი ბატონო, ბატონსო ძალიან დიდი მადლობა საინტერესო კვირის მიმოხილვისთვის. ძალიან საინტერესო არის თქვენი პოზიცია განსაკუთრებით იმასთან დაკავშირებით, როცა საუბრობთ, რომ გარკვეული ჯგუფები საქართველოში აღუებენ სეპარატიზმს და ეს განსაკუთრებით სამწუხაროდ იგრძნობა დასავლეთ საქართველოში და მე დეტალებზე ალბათ ვცლად ჩვენ ამ თემაზე მე ძალიან გთხოვთ, რომ ჩვენ ვისაუბროთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ საინტერესო კვირის მიმოხილვით ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თქვენთვის საყვარელი პოლიტოლოგი სოსო მანჯავიძე. მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან შაბათ კვირას გესურვებთ.